აბა მოგესალმებით. მოკლედ, ვინც თვალს მადევნებთ ბოლო პერიოდში, ნახავთ, რომ ძალიან დავინტერესდი ამ ბოლო დროს სახის მოვლის პროცედურებით და რაღაცები მინდა ვცადო. გამაახალგაზრდა ბებელი, გამაჯანსაღებელი და ასე შემდეგ და ძალიან ხშირად ამ ბოლო დროს ჩემს გარშემო მესმის სახის იოგაზე. რა იცით ამ სახის იოგაზე ერთი თქვენც მითხარით, დამიწერეთ. და თან რა თქმა უნდა გადავწყვიტე რომ მომეძებნა ადამიანი, ვინც პროფესიონალია უკვე ამაში, ჩემს თავზე გამომეცადა და თან ცოტა სკეპტიკოსი ვარ, ხო იცით? და მიყვარს ჩაკირკიტება, ჩაძიება, ყველა დეტალში ჩასვლა და ისე ცდა რაღაცის. ამიტომ წამომყევით სახის იოგაზე. მოვედი ქალბატონ შორენ ალიბეგაშვილთან, ვისთან თუ არა მასთან, იმისთვის რომ გავარკვიოთ რა არის სახის იოგა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, როგორ და საერთოდ შეიძლება თუ არა სახის იოგამ და ცხოვრების აი ამ წესმა ჩაანაცვლოს პროცედურები, ინექციები და პლასტიკური ჩარევები სახის. იმიტომ რომ ძალიან აინტერესებს ჩვენს გამომწერებს რა არის ეს face yoga და მართლა არის უბრალოდ სახის მოძრაობები და სახის კუნთების დაჭიმვა და მოშვება, თუ ეს არის რაღაცა პროცესი თავიდან ბოლომდე, რომელიც რაღაც ვადაში მართლა გვაძლევს შედეგს. სახის გამაჯანსაღებელი ვარჯიში, მოდი ქართულად დავარქვათ ასე. ეს მოიცავს არა მხოლოდ სახის, კონკრეტულად მიხვდეთ იმისა, რომ ჩვენ რა თქმა უნდა აქცენტს ვაკეთებთ სახეზე, მაგრამ სახე არის ჩვენი სხეულის ნაწილი. ხო, ცალკე ვერ განვიხილავთ. ბატონო. სათანადოდ თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ არსებობს კუნთის და გონების მა, სადაც ჩვენ შეგვიძლია ვმართოთ ჩვენი საკუთარი მიმიკური კუნთები გონებით, ასევე არის ფსიქოსომატიკა, ადამიანის ფსიქოლოგიური ფაქტორი, რაღაცა ტიპის სტრესი, შფოთვა და ასე შემდეგ, რომელიც აისახება ჩვენს ვიზუალზე. აი თქვენ თუ ყოველ დღე სააკეში ჩაიხედებით და იტყოდე და როგორ დაუბერდიდე და როგორ ბერდებიდე და რამდენი წლის ვარ და რაღაცა, მაშინ რა თქმა უნდა ეს პროცესი დაიწყება. სწავლის აი გავიღვიძე დილით და აი მაქვს ყოველ დღე 9 საათი დავუთმო ჩემს თავს და გავაკეთო სახის იოგა. რა რითი ვიწყებ? იწყებ წოლით. სანამ ავდგები შემიძლია მაშინ. ვიქნები მე ასე ცოტა ხანი და მე გავაგზავნოთ. ესე იგი სახის იოგა იწყება წოლით. კი. აუ რა კარგია. ესე იგი სანამ ადგებით, მანამდე რას ვაკეთებთ? პირველი იზმორები, რა თქმა უნდა, კარგად ესე იზმორები. გემრიელად ისე რომ აი თუ გინდათ კაცუნამდე კარგად გაიზმოროს. აუ ყველაზე სასიამოვნო და ესე იგი ორგანიზმი როგორ გეუბნება რა უნდა გააკეთო დილით რო იღვიძეთ. გავიზმორეთ, გავიწელეთ, შემდეგ ფეხები უნდა ავწიოთ. ფეხები უნდა ავწიოთ. ხელებიც უნდა ავწიოთ და დავიწყოთ აი ესეთი ფართხალი. ეს არის აი სასიამოვნო და ამავე დროს ვიბრაცია ისე რომ თავიც ვიბრაცია. ეს ხო ლიმფოდრენაჟია თან. კი, აბარა. ლიმფოდრენაჟი. შემდეგ ეცდება აი ესეთი რაღაცა ფეხებით და ხელებით. შეგიძლია დაატრიალო. დავატრიალოთ. შემდეგ ჩამოწიო ფეხები. ძალიან კარგი და აი მერე უკვე მოხვიდე აი აქ მუცელთან. დაატრიალო აი ესე კარგად ერთი აი ისრის მიმართულებით და შემდეგ გააჩერო ხელები აქ, მისცე აი ასეთი. გავბერო მუცელი? არა, ჩვეულებრივად სუნთქავ და აქ არის შენი ენერგია ცი. სადაც იქნება უკვე ის მთელი ენერგეტიკული ზღვა, რომელიც უნდა წამოვიდეს სახისკენ. აი შემდეგ უკვე ნელ-ნელა ხელებით მოდიხარ სახესთან. აი ესე დააყენე, შეისუნთქე. და ამ მოსუნთქვაზე აი ესე ნახე, ესე წამოდი ყურების უკან და ამოისუნთქე. და ვიმეორებ რამდენჯერმე თუ ერთ? შეგიძლია ერთხელ, მაქსიმუმ 3 ჯერ. და აი შემდეგ შედიხარ თავის თმიან ნაწილში. წევ არის ისევ. კი. იწყებ აი ასე. ესე იგი თავის კანის მასაჟირება. კი, ეს არის აპონევროზი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. კარგია. ისევ ასე წამოიღე ქვემოთ.
და აი ხლა ესეთი რაღაცა გააკეთე ყურებთან. იწყებ აი ესე ყურებთან ასევე მასაჟი. შეგიძლია აიღო ყურები და აი ესეთი რაღაცა გააკეთო. და ატრიალო წინ, უკან. მე ხლა სისხლს ვაწოდებ სახეს და რაღაცა კი, ენერგიას. ეხლა უკვე ათექი. უკვე ისე ვარ და კარგად ვარ. კარგად ხარ ხო? რო ადგები, პირველი ხა ხო ფეხში შველა ხარ. უნდა დადგე და აი შენი ტერფი, აი ესე კარგად აი ასე, როგორც ხუსლიდან ტერფზე გადავიდე. ხუსლიდან აი თითებზე რაც შეიძლება უფრო მაღლა, შემდეგ ქუსლზე ესე იგორაო. შეგიძლია გვერდზეც ასე აგორაო ტერფები აი ასე. აი კონკრეტულად ჩვენ გვჭირდება რომ მთლიანად ტერფს მოიცავდეს ფეხის გულის ყველა გულის გავარჯიშება, რასაც ქვია. შემდეგ ხდება შემდეგი ვიბრაცია, რომელიც ქუსლების დარტყმით არის. აი ასე. იღვიძებ მთლიანად, აი მთელ სისტემას აღვიძებ. და ძალიან სასიამოვნოა, აი მერეც მიხვდები რომ თითქოს აი შემოდის შენში რაღაცა ენერგია. ენერგია და ტონუსი მოვიდა უცბად. ხო, უკვე გადავდივართ აი ამ ნაწილზე. აქ რა უნდა გავაკეთოთ? პირველ რიგში წარმოიდგინე, აი ეს ადგილი არის მთელი შენი ავტომაგისტრალი. ყველაფერი თუ კი რამე არსებობს ხელში, გადის აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია. ამიტომ ჩვენ უნდა გავამუშაოთ ეს ადგილი, რომ შემდეგ უკვე რასაც გავაკეთებთ სახეზე, მოგცეს ის შედეგი, რაც გვაქვს. პირველი რასაც ვაკეთებთ, ხელები მოდუნებულია და ვაკეთებთ მხრებით, აი ასეთ, ნახე? კარგია. აი რას გრძნობ ახლა? ხო სასიამოვნოა, თითქოს მოდის კიდე მოდის. მეორე ვარჯიში არის ერთი მხარე ზემოთ, მეორე ქვემოთ. აი თითქოს რაღაცა, ну, ქართულ ცეკვაშიც არის ესეთი მოძრაობები. კი ბატონო, ხოთშორს ვინც ცეკვავს, იმას ყველას აქვს ეს დაალაგებული. კი ბატონო. შემდეგ უკვე ხელებისთვის კიდე ერთი და ზოგადად ჯანმრთელობისთვის უკან მაგალითად ჩვენ შეგვიძლია აი უკანაც ვანახოთ. ნახეთ, უნდა შევქმნათ სამკუთხედი. ეს წერტილი და აი ეს წერტილი. გავაკეთოთ ხელები ასე, ნახე, ცოტა გავშალოთ და მიყურე ახლა აი ესე. შექმნილი სამკუთხედის კუნთებით ვქმნი სამკუთხედს. ოღონდ ნახე შეისუნთქე, ამოისუნთქე. და სამკუთხედი უნდა წარმოიდგინო. მიდი. კარგია? ძალიან კარგია. აი ნახე რა კარგია. აი ეს უნდა მეგობრებო, ეს მხოლოდ სახის იოგაც არ არის. ისედაც გამაჯანსაღებელია ტანისთვისაც და კიდევ ერთხელ ვრწმუნდებით, რომ კომპლექსურია, მხოლოდ ცალკე სახე და მხოლოდ ცალკე ტანი არ არსებობს. ეს ყველაფერი ვართ ჩვენ. აი ნახე, გავაკეთოთ აი ესეთი რაღაცა და ვიწყებთ დეკოლტეს ზონის აი ესე გახურებას, ნახე? ერთი მხარე მეორე მხარე. თან გადადიხარ, შეგიძლია ორივე ერთად აი ესე ამუშაო, კარგად. ძალიან სასიამოვნო არის და ამავე დროს ცოტა მეტი ენერგია უნდა მისცე, რომ ცოტა გეტკინოს. აი ნახე? აი ნახე. ცოტა უნდა აწითულდეს სავით, ხო? ხო, ჯობია რომ აწითულდეს. ძალიან სწრაფად კეთდება ეს ყველაფერი და ძალიან დიდ დროს არ წაართმევს ადამიანს დილით. შემდეგ გადავდივართ უკვე აი ამ ზონაზე. ამისთვის ორივე ხელი მოათავსოთ აქ და შესუნთქვა. ამოსუნთქვაზე წამოვიდა მხარე 1 2 3 და უნდა იგრძნოთ როგორ იწელება თქვენი კისერი. ძალიან არ გადაიქნიოთ, ოღონდ თხილე. კი, ძალიან არ გადაიქნიოთ. ზუსტად იგივეს ვაკეთებთ მეორე მხარეს. 2 3 4 5. ეხლა უკან გადაწევით. 1 2 3 4 5 და აი ხა ნახე რა უნდა გავაკეთოთ სრიალით. ოღონდ ქვემოთ, ნახე? აი ეს ქვემოთ. აი ეს, კი ბატონო. ცოტა უფრო ქვემოთ თუ შეძლებ, ოდნავ აი ასე, კი ბატონო. აი ასე. აი ხლა ეს არის ძალიან კარგი ატლასისთვის. ეს არის წერტილი, რომელიც აერთიანებს ჩვენ ხერხემალს და თავს. აი ესე ერთად, კი. ანუ აი აქ კეფასთან. ეს ვარჯიში რო გაკეთდება, ძალიან მნიშვნელოვანი კუნთი არსებობს ჩვენთან. ეს არის მკერდ ლავით ძრილისებული კუნთი. აი ეს არის, აი.
ამიტომ ამ კუნთის ვერ ვიპოვე. აი, ეს. ხო, აი ეს სხვა შორის ძალიან კარგად მეტყობა. კი, კარგად გეტყობა. ძვლები, ცოცხლე და ისინი. არა, ყველაფერი კარგად გაქვს დალაგებული დამერწმუნე. აი მეორე ხელით მოდი და ორივე ხელით ვცდილობ რომ მოახდინო ამის პალპირება. თითქოს გინდა რომ განაცალკავო. ზოგადად ადამიანებში როგორ არის იცით, ვინც არის დასპაზმული, ვისაც აქვს ძალიან სპაზმისკენ მიდრეკილი ორგანიზმი, ეს კუნთი არის თითქოს მიწებებული პლაზმაზე. სტრესზე, ხო, მემართება მეყვის სპაზმს ვეძახი. ანუ კბილების ერთმანეთთან შეკრა და დილით რო იღვიძებ და დაღლილი რო გაქვს და ანუ paroxysmისკენ მიდრეკილი. და მე ვსვათ რომ მოადუნებ, აი მე ფიქრობ ეს რა სასიამოვნო ყოფილა და ამ დროს მე ისევ რო არ ფიქრობ ამაზე, ისევ გესპაზმება. აი როგორ უნდა მოვიხსნა? აი ეს არის ზუსტად ის ფსიქოსომატიკა და აი როდესაც შენ აკეთებს სწორ მოქმედებებს და ვარჯიშებს, დროთა განმავლობაში ეს ყველაფერი ნელ-ნელა ლაგდება. აი ეგ უნდა მასწავლოთ. ესე იგი ვიხსნით ყბის სპაზმს, გოგოებო. ვინც შემნაირები ხართ. კი, ნუ იქამდე ჯერ ჯობია გავაკეთოთ ვარჯიში, ნახე, ყბა გამოწიე, ოღონდ თითი დაადე აქ, ნელ-ნელა გამოწიე წინ. აჰა. ეხლა აწიე თაიზეად და ნახე ეხლა 1 2 3 გძნობ ხო როგორ მუშაობს კი, აი ეს კუნთები სულ მუშაობს. ალბათ ძალიან ლამაზი ვარ ხო? ძალიან მართლა ლამაზი ხარ და სილამაზის კუთხე გაქვს, საოცრად ლამაზი. სხვადასხვა. აი, კი, ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა არის ძალიან ტრენდული, რომ ამას იმატებენ ფილერებით, რო. ხო, და შენ კიდევ ბუნებრივად გაქვს ლამაზი, ამას რა ჯობია. ხო, ეს გავაკეთე. ასევე მეორე ვარჯიში ზუსტად იგივეა, ვცდილობთ რომ ვაკოცოთ ჭერს. ნახე. ეხლა შეშურდება ჩვენ შვილებს როგორ კოცნი ჭერს, ხო? არ ვაკლებთ შვილებს. ხო, ნახე, აი ამ დროს ძალიან კარგი ვარჯიშია, რომელსაც ძალიან ბევრი არასწორად ანუ ეს არის ენის ვარჯიში. ენის ვარჯიში. ენაც ხო კუნთია? კი, უდიდესი კუნთია და ამიტომ ნახე სანამ გადავალთ ამ ვარჯიშზე, თუ შეიძლება 1-2 სიტყვას ვიტყვი თეორიულ ამბავს. ნახე, აი წარმოიდგინეთ, რომ ეს არის ენა. აი, არის უგრძელესი კუნთი და საკმაოდ ძლიერია. ენა დროთა განმავლობაში, როცა ბერდება ადამიანი, როცა უკვე ასაკია, ის პატარავდება. ანუ თითქოს უკან გადის. მე არ ვიცოდი. ხო, და წარმოიდგინეთ იმისათვის რომ ჩვენ ორმაგი ღაბების კანდიდატები არ გავხდეთ და ასევე ძალიან ბევრ სხვა სპაზმს ხსნის, ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ენა უფრო დაგრძელდეს. ამიტომ გამონათქვამი დაიგრძელე ენა არ არის არც ისეთი ურიგო და ცუდი. იქ შეგძელი ენა გაქვს. არ არის ცუდი, ესე იგი ახალგაზრდა ხარ. ახალგაზრდა ხარ. ამიტომ დავიგრძელოთ ენები, მეგობრებო. დავიგრძელოთ, ოღონდ ვარჯიშით. ვარჯიშით. და არა ლაპარაკით. და არა ჭორაობით. ჭორაობით, ხო, ნამდვილად. ესე იგი, ნახე, რა უნდა წარმოიდგინოთ? პირველ რიგში არის სუნთქვა. როდესაც შენ ყოფ ენას, აი ამ დროს უნდა ამოისუნთქო, ნახე. აჰა. აი იგრძენი? კი და ცოტა ხანი აჭერე. ნახე, უნდა დამეჭიმოს, ხო, საიდანაც ენა მოდის. ნუ წესით, მერე უკვე აღარ დაგეჭიმავ, თავიდან კი. გასაგებია. ხო, აი ნახე, ხო გამოყავი და აი ეხლა აი ამ სიგრძეზე რაც არის, უნდა ეცადო როგორც სტოკატოები, აი ასე, აი თითქოს გინდა რომ კი, აი ზუსტად აი ასე. ბავშვობაში აქ ვიდებდი ენას. ხო, აი ნახე, ბავშვობაში. მართლა გეუბნები. ეხლა იგივე უნდა გაიმეორო და ბავშვობაში დაბრუნდები. აუ და ყველა მეუბნები. აუ მიდი რა გააკეთე რა, როგორ აკეთებ, როგორ. ხო, აი. აქ ვიდებდი ენას. სხვათა შორის ნახე კიდე რა. ჩვენ ხო გჯერა იმისა? აი ნახე, აი. სუპერ ძალა ხალხო, ჩემი სუპერ ძალა ხმა ჩემში გავაკეთე. ოჩახ. იმიტომაც გააქვს ასეთი იდეალური ოვალი. აჰა. ამაში ყოფილა საქმე. ეხლა ნახე, უკან გადაწიე თავი. გამოყავი ენა, ოღონ ისე არა. ერთი წუთით შეყავი, შეისუნთქე, ამოისუნთქე და ზემოთ წამოიღე ენა,
ზემოთ აქეთკენ აქეთკენ. აი ესე ცოტა ხანი და აი ახლა თითქოს ვცდილობ აი ესეთ მოძრაობას რას აი აქეთ აყბადა მეჭიმა ესე იგი არის სწორად აკეთებ არა სწორად აკეთებ აქ სპაზმი გაქვს და იმიტომ მიდი აბა არა ერთი წუთით მოდუნდი შეისუნთქე ამოისუნთქე და ენა გამოყავი ახლა და 1 2 3 4 5 შეყავი და ნელ-ნელა დაბრუნდი დაგეჭიმა ცოტა კი, მაგრამ უკეთ გავაკეთე ვიდრე პირველ წელს. აი ნახე ამას ნელ-ნელა რო გააკეთებ, ის დაჭიმულობა აღარ გექნება. ასევე არის კიდე ენის ტრიალის ვარჯიში, როდესაც ენას ატრიალებ აი ასე, კბილებში თუ გარეთ, გარეთ. ანუ ატრიალებ გარეთ, ერთ მხარეს, მეორე მხარეს და რო იცოდეთ, ეს არის ღვიძლისთვის ძალიან კარგი ვარჯიში. რანაირად? კი ბატონო, ჩვენ სახეზე არის მთელი ჩვენი სხეული არის სახეზე. ამიტომ, როდესაც ჩვენ რაღაც კონკრეტულ მოქმედებას ვაკეთებთ კონკრეტული ნაწილით სახის, ჩვენ პირდაპირ ვეხებით იმ კონკრეტულ ორგანოს. ვეხმიანებით ესე. ვეხმიანებით, ანუ ენაზე სხვათა შორის ბევრი დაავადების ისინი ჩანსო ამბობენ. კი, ანუ ენის რუკაც არსებობს, ხომ ასეა? ეხლა ალბათ ყველას აინტერესებს, აი სახის ლიფტინგისთვის, ანუ აწევისთვის რა რუტინული ვარჯიშები უნდა გააკეთონ? კი. აი ყველაფერი რასაც ახლა ჩვენ ვანახებთ, აი ესე ცალ-ცალკე ეს ყველაფერი ლიფტინგზეც იმუშავებს სათანადოდ. იმიტომ რომ როდესაც კუნთი არის ნორმა ტონოში, პარალელურად ლიფტინგიც, ანუ კანი ხო ზედაპირია, ანუ ბოლოშრეა. თუ კუნთი არის ნორმა ტონოში და თავის ნორმა მდგომარეობაშია, სათანადოდ კანიც რა თქმა უნდა ნელ-ნელა გადაიჭიმება. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არ უნდა იყოს შეშუპება. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენ არ გქონდეს შეშუპება. ეს ვიკითხავ, ღამე წყლის დალევა დილით მაშუპებს მართალია? მართალია იმ შემთხვევაში, თუ ადამიანს აქვს მიდრეკილება. მაგრამ ძალიან ნორმალურია, ღამე შეიძლება დალიო რამდენიმე ყლუფი და დილით გაიღვიძო და იცო. გასაგებია, ჩვენ რადგან საუბარი დავიწყეთ ინექციების და პროცედურების ალტერნატივით, სახის იოგას სახით, თქვათ, ხა აი მე მაწუხებს ამ ეტაპზე აი ეს თვალის ირგვლივ ზისხივები. და კიდევ აი გრავიტაცია რა, აი ეს, ანუ აი ეს კუნთებიც ცოტა მოდუნებულია, როგორც ჩანს. აქაც ხო კუნთები გვაქვს? ხო. თან რაღაცა აქეთან კუნთი უფრო აქტიური მაქვს წარბის ეს მხარე, ამ კუნთს ვერ ვამოძრავებ. აქეთას და შესაბამისად ირღვევა რა, შეგვიძლია რაღაცით გასწორება. ნახე როგორ არ შეიძლება, რა თქმა უნდა, ამის ვარჯიშებიც არსებობს, უბრალოდ უნდა გავაკეთოთ კომბინაცია ვარჯიშის და მასაჟის. მასაჟი არის ხელსმა, ვარჯიში არის უკვე კონკრეტული მოძრაობა. როდესაც ჩვენ ვაკეთებთ ხელსმას, ანუ მაგალითად, აი თუნდაც თვალის, ხო? აი ეს არის მასაჟი, აი ნახე, 1 ამითი თვალის ნაოჭს ვეხმარები? კი, აუცილებლად. შემდეგ ნახე, გაჩერდა ხელი. გავშალოთ, აი ეს ზუსტად. Happy lines. არანაირი ნაოჭი არ არის. თან ვეძახოთ, გასწორდი. შემდეგ გააჩერე ასე ორი თითი და მე ეს ხელი მოვიდა და შიგნით, ნახე? ხო? აი, ნახე, მოვიდა აი აქ შიგნით საცრამლესთან. კი ბატონო. და შემდეგ ისე ვიმეორებ. ისე წავიდე. და რო უკვე მორჩები, მე უკვე უნდა წამოიღო ქვემოთ. და ეს უნდა მოხდეს ცოტა ზეწოლით, ოდნავ. ზეწოლით და კიდე ბევრი კომპლექსია ამისი. და ვარჯიში არის აი ეს, ნახე, რო დაიჭერ და 1 2 3 აი ესე გააკეთო 50 ჯერ. შემდეგ დაახამხამო დაახუჭე, შეისუნთქე, ამოისუნთქე, გაახილო და ვუალა. ეს კუნთებიც ამოძრავდო, არა და ერთი შეხედოთ რა მარტივია. ერთი საკითხიც მინდა რა, სულ როცა ვისვამ საცხს, ან ვიბან კანს, სახის კანს, სულ მაქვს შეგრძნება, რომ ძალადობ ჩემს სახეზე. რატომ? რომ აი რაღაცა ვაკეთებ არასწორ მოძრაობებს, დაბანის დროსაც ცოტა შეიძლება უხეში ვარ, იმიტომ რომ ან მეჩქარება, ან კარგად მინდა თითქოს რომ ჩამოვიბანო ეს ყველაფერი. რა არის ის 2-3 ოქროს წესი, რაც უნდა გავითვალისწინოთ საცხის წასვლის დროს, იმიტომ რადგან დილას აღამოს მინიმუმ იმას ვაკეთებთ, მაგრამ ისე გავაკეთოთ, რომ მასაჟიც გამოვიდეს. კი, რა თქმა უნდა, უბრალოდ ნახე კონკრეტულად შენ შემთხვევაში, კონკრეტულად აი გვანცას. იმიტომ რომ ყველას თავისი ოქროს წესი აქვს. ეხლა იქიდან გამომდინარე, რომ გიყურებ და როგორც გიყურებ, ესე იგი პირველი
იწყება თვალის გარშემო საცხით, ხო, მასია. იღებ პატარა წვეთს, ხო? ინაწილებ თითებზე. შემდეგ წარბის ქვეშ ინაწილებ, აი ასე, ქვემოთ შემოდიხარ და შემდეგ უკვე შეგიძლია ნახე აი ესეთი გადაგორებით, არ უნდა ბევრი ხელსმა, გადაგორებით. აი ეს ტრიალი არ უნდა, ხო? არ ჭირდება, პირიქით, აი დაჭერით, აი ესეთი გადაგორებით, შეგიძლია ოდნავ ესე თავიცა მოძრავო, აი დაჭერით, აი ასე გადმოდიხარ, შემოდიხარ შიგნით და შემდეგ ნახე ოდნავ თუ დარჩა კიდე აი ამ ადგილში, აი ესე მიიკაკუნე. აი თითქოს გინდა რომ უფრო ღრმად შევიდეს, არ ჭირდება ეს ამდენი ტრიალი. კი ბატონო. შენ შემთხვევაში. რაც ეხება უკვე შემდეგ მოდის შრატი, როგორც წესით, ხო? შრატის ოქროს წესი არის დარტყმა. ანუ არ ჭირდება ეს ბევრი სმა, ხელსმა. შრატი ესა? ნახე, იღებ შრატს, ინაწილებ, თქვათ და შემდეგ იწყებ აი ესე მოძრაობებს. ანუ შრატი უნდა მიირტყათ სახეში. კი, აი ასე, მაგალითად, აი ესე კარგად, შეგიძლია აქაც ასე. მერე თითებით, აი ასე. ეს უკვე არის შრატი. შევიდა და პარალელურად უკვე ემზადები საცხისთვის. კი ბატონო. თუ დღის საცხია, ის მსუბუქია და ამიტომ სწრაფად შეღწევადია. თუ ღამის საცხია, ის გააძლევს საშუალებას, რომ გააკეთო რაღაც სამასაჟო манипуляციები. სათანადოდ, წარმოვიდგინოთ, რომ ვაკეთებ ღამის საცხს, ხო? ინაწილებ. ინაწილებ. ძალიან კარგია ამ დროს, თუ კარგი მუსიკა უკრავს. თუ ბავშვი არ ჭყივის და ბავშვი არ ჭყივის. და თუ არავინ არ გიკაკუნებს ჩქარა გადი. ანუ რაღაც აი რიტუაливით უნდა იყოს ღამე მით უმეტეს ძილის წინ. და აი ამ დროს, როდესაც ხარ აი ესე, იწყება ქვემოდან ზემოთ, აი ასე. შესუნთქვა. ამოსუნთქვა. აი ასე შემდეგ ეხლა აი იწყებ განაწილებას შენი საცხის. ასე და აი ხანახე აი ესე წამოიღე. ქვემოდან ზემოთ. წამოიღე ეს ღამის საცხია. ღამის საცხი. დილის სხვანაირად არის. აი ესე. მერე აქედან ზემოთ. ისევ ასე ზემოთ. შემდეგ დაიჭრე ესე. შეისუნთქე. გააშალე და ამოისუნთქე. და უკვე კარგი ხასიათზე დადექი და უკვე ქალად იგრძენი თავი. აი საცხის წასმის 5 წუთიანი რიტუალი. ხოლო დილის, რა თქმა უნდა, უფრო სწრაფია. იგივეა, რაც შრატია, უბრალოდ დილით ეს იგივეა, მაგრამ რო გაინაწილებ მაგალითად დილის დღის, უფრო სწორად, დილით დღის კრემს, აი ესე მიდიხარ, ზემოდან ქვემოთ, ზემოდან აი ასე, შემდეგ აი ასე გადაგორებით, გარეთ. შემდეგ შეგიძლია ოდნავ ესეთი მოძრაობები გააკეთო, გაშალო და გამოიყო. და ყრიმალები. ესე იგი, ძირითადად ქალები ჩარევებს რაღაცას იკეთებენ, არის აი ეს აქ ფილერები. ხო. რო არ დაგჭირდეს რა მოძრაობით ავტკიცოთ ესენი. ჯერ ვაკეთებთ ასობგერა ოს. შემდეგ უკვე აი ეს ტუჩები უნდა შევდეს კბილებში, ნახე? შევისუნთქეთ. და ნახე? ესენი ავკაჩო. ესე იგი, ეს ნაოჭიც ეჭიმება და ეს ადის. კი. შეგიძლია რა თქმა უნდა გააკეთო ასე. სარკეში უფრო კარგად რო ხედა, უფრო კარგად აკეთებ. აი ნახეთ ხო. დაჯვანებასავით გამოდის, მაგრამ ნახე, ვაკეთებთ და ეხლა ვცდილობთ რომ გავიღიმოთ აი აქ. აი ამ კუნთით, ნახე? ეხლა უნდა გადავიტანოთ ყრიმალზე. ზემოთ, ხო? და ნახე ეხლა ზიზღი.
და აი ახლა მიყურე. მიყოლებით, ეხა მოიცა? ეხიცდი? კარგად ვის უნდა, რა ქვია, მენტალურად დაფიქრება ხო და აი twin-ით. ზუსტად ნახე, რომ მკითხე თავიდან, როგორ უნდა ვმართო. აი, როდესაც შენ ისწავლი, როგორ იმპულსი მიდის ჯერ აქ, მერე აქ. სარკეში რო ვქნა, უფრო გავაკეთე. მოდი. ესე იგი. ღრიმილი. მიდი 1, არა, თვალები არა. მარტო აქ, აი ეს ღრიმილი მინდა 1, კიდე, მიდი 2, კიდე. ეხლა იცადე ყრიმალი ამიწივება. და ეხლა ზიზრი. ეხლა ისე უყრიმალი. აი თან მონაცვლებით უნდა აკეთო, ნახე? 5 აქ, 5 აქ, 5 აქ, მერე 5 იქ, 5 იქ, 5 იქ და ესე მონაცვლებით რომ შენი ტვინი მართავს ამ ყველას. და ძალიან დიდი მადლობა. ასევე. მინდა გითხრათ, რომ დაუთმეთ თქვენს თავს აი ეს წუთები. ჩაიხედეთ სარკეში, შეიყვარეთ, როგორც თქვენი სახე, სხეული, ისე თქვენი შინაგანი ადამიანი და გისურვებთ ახალგაზრდობას და ჯანმრთელობას და სილამაზეს.